ახალციხეში 4 ახალგაზრდა სამართალდამცავი ორგანოები პოლიციელების თავდასხმაში ედავებიან. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით დღეს 17 ოქტომბერს ახალციხის რაიონულ სასამართლოში პროცესი გაიმართა. მართლმსაჯულების ორგანომ 4-ვე მათგანს აღკვეთილი ღონისძიების სახით გირაო 50000 ლარი შეუფარდა. საქმის ძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 353-ე მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს, რაც პოლიციელზე თავდასხმასა და ჯანმრთელობის ხელყოფას გულისხმობს, რომელიც 7-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Procesis დასრულების შემდეგ დაცვის მხარის ადვოკატებმა განმარტეს, რომ 4-ვე მათგანს პროკურატურა მუხლი არასწორად შეუფარდა. Მათი თქმით, ბრალდებულები ნასვამ მდგომარეობაში სახლში ბრუნდებოდნენ, როდესაც ერთი მათგანი შეუძლოდ გახდა. ბრალდებულთაგან ერთ-ერთმა თამარაშვილის ქუჩაზე საპატრულო პოლიციის ეკიპაჟი გააჩერა და დახმარება სთხოვა, რათა მეგობარი საავადმყოფოში გადაიყვანათ. Როგორც ადვოკატები განმარტავენ, პოლიციელებმა მათ უხეშად მიმართეს და მანქანიდან გადასვლა მოსთხოვეს, რასაც შელაპარაკება მოჰყვა. ადვოკატების თქმით, მათი დაცვის ქვეშ მყოფები თავს იცავდნენ და საპატრულო ეკიპაჟს თავს განზრახ არ დასხმიან, ამიტომ ისინი საქმის გადაკვალიფიცირებას მოითხოვენ. წინა სასამართლოს ხდომა ახალციხის რაიონულ სასამართლოში 8 დეკემბერს 12 საათზე ჩაინიშნა. Არც თვითონ პოლიციელები უარყოფენ, რომ გააჩერეს იმისათვის, მანქანაში ჩაუძნენ იმისათვის პოლიციელებს, რომ თხოვდნენ თავიანთი მეგობრის, რომელიც იმყოფებოდა ცუდად, დახმარებას და სამწყოფოში გადაყვანას. Da, nu იწყება რაღაცა ჩხუბი, გაურკვევ მე აკავებენ და მიყავთ, არავინ არ ფიქრობს, რომ იქ ერთი ვიღაცა ცუდად არის და ამისათვის დაერეკა და მოეყვანა სასწრაფო დახმარების მანქანა. Ну, ძალიან ბევრი დეტალია გასარკვევი, რაც ყველაზე მთავარია, ხალხნო, გამოსაკვლევია ის, რომ რამდენად არ ქონდა ადგილი თვითონ პოლიციელებს ფინან პროვოცირებას. Არშილაძე მძიმე პირობებში მყოფი, რომელიც ავად იყო, მანქანიდან რომ გადმოყავდათ ბიჭებს, პატრული მეწყილი, რომელიც გვერდზე უჩდა, მოტრიალდა და წიხლით ჩატენა ისე მანქანაში და აი ამ დროს მიეშველდნენ ეს თავისი მეგობრები, რომელებიც მასთან ერთად იყვნენ. Თუ არა, გამოძიებას მტკიცებულება წარმოდგენილი რა ქვია, თურმე პატრულს კლავი ქონია, პიჯაკი ქონია მოხეული. Ეს მათი მიზეზიდან გამომდინარეა, იმიტომ რომ ესენი არიან ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეები, რომელიც სრული უფლება ჰქონდათ და კიდეც უნდა დაეცვათ თავიანთი უფლებები.